კალათბურთელი ჩაერთვება თამაში მის ნაცვლად. წინ გავიდეს ბათუმი. ტომასი ასეც უნდა იყოს და 34. ერთი ქულა ოჩხიკიძე, ტომასი და ამ სეზონის ახალი რეკორდიც გვაქვს 38. 5 წამი, მაირი ტომასი ესროლა სამქული. სნის გიორგი ოჩხიკიძე. ტომასი შევიდა და 4 მოხსნა, 4 დაკარგვა და 4 ჯარიმა. მაირი ტომასი ფარქვეშ ვიდა ლომიძეს ბურთი. მაირი ტომასი ორქულიანი ესროლა, ლომიძე, ოჩხიკიძე არ ესროლა ამჯერად, თუმცა გააკეთა ძალიან კარგი გადაცემა. ტომასი ვეირის ეს პასი ჩაიჭრა ტომასი და თუთაშესვენებაც არ უარდება. ისევ შეტევაში მოხსნა ლომიძე. შემდეგ როგორც იცით, სათასო ბატალიებისთვის საჭირის ასევე გრიფინი, წინა სეზონის ფინალისტი, თავისუფალი უნივერსიტეტის გუნდი და ტომასი დაიძრა ნაბიჯში და აფარა გაკმა, თუმცა ტომასი, გეგი ბაქრაძე, ისევ ტომასი, 4 მეორეა მის გარემოც ჰქონდა და მეორეში განსაკუთრებით ამ მეოთხედში კარგად, თუმცა ლომიძე მოიგო ეს ბურთი, ბაბილოძე, მაირინ ტომასი, დუალიშვილი ფარქვეშ ოთხივე რაშის გამარჯვები დასრულდა. ამ სეზონში თითქოს აქვს ბათუმ შანსი რომ გატეხოს ეს ნავსი, თუმცა გოგალაძე მას მიძლებს მოესწრო სროლა, ხსნის ამატებს ისევ თავად ხსნის აბა მორიგინც და ეს უკვე.